მოდი ახლა საუბრობთ მედიანების ერთ-ერთი ძალიან საინტერესო თვისება და მოდი თან დავამტკიცოთ რატომ აქვს ეს თვისება. ჯერ გავახსენებთ რა ზესაუბარი. რამე ნების მიერ სამკუთხედს ავიღებ, თქვა ესეთი სამკუთხედი მაქვს. მედიანა რა არის? მედიანა არის სამკუთხედის წვეროდან აა მოპირდაპირე გვერდზე დაშვებული მონაკვეთი, რომელიც აი ამ მოპირდაპირე გვერდს ყოფს ორ ტოლ ნაწილად. ამიტომ მოდი აი მაგალითად აი ამ მონაკვეთიდან თუ გავუშვი მედიანა, აი აქ მოვა ეს არის შუა წერტილი აი მონაკვეთის აი გვერდის სამკუთხედის და რადგან მამდმოა ნიშნავს რომ გაყობს ამ სამკუთხედის აი გვერდს ორ ტოლ ნაწილად და რჩენების დავხაზოთ ესე იგი აი აქ არის მედიანა და აი აქ არის შუა წერტილი და ამიტომ აი ესე დაეშვება და ბოლოს აი ეს არის ბოლო წერო და აი აქ არის შუა წერტილი და ახლობიტ და ნახეთ, იკითხაóle, იმიტომ მე მარტივება უფრო, მაგრამ ამ წეროთი დაშובული არის, აი აქ ყოფს აი ამ გვერდს 2 ტოლ ნაწილად. ახლა საინტერესო თვისება ის აქვს მედიანებს, სამკუთხედის მედიანებს, რომ ისინი იკვეთებიან ერთ წერტილში ყოველთვის. ანუ ნებისმიერ სამკუთხედი მაქვს დახაზული და მიუხედავად იმისა რომ არც ტოლგვერდა არის აუცილებლად, არც ტოლფერდა, არც მარკუთხა არანაირი საინტერესო შემთხვევა არ არის ნებისმიერ სამკუთხედია. მაინც ნებისმიერ სამკუთხედის თვისების მედიანები იკვეთებიან ერთ წერტილში. და რა საინტერესო რა არის ამაში მაგალითისთვის. ჯერ ერთი უბრალოდ ზე და პირველი მაგალითი რომ თქვა, ეს რომ იყოს თქვა რაღაც არ ვიცი, რკინის სამკუთხედი მაგალითად რაღაცაა ესეთი რკინის სამკუთხედი რომ დავხაზო, ხო? იდეალურად ვერ ხაზავ მე ამ სამკუთხედებს. ესეთი რკინის სამკუთხედი რომ დავხაზო, ეს ამ წერტილს ეწოდება ცენტროიდი. ეგრე უწოდებენ, ესე იგი, ეს არის ცენტროიდი და садацами, в том, как металлист туркини сам кутхеც ექნება центროიდი, ის იქნება ამ სამკუთხედის მასათა ცენტრი, და თქვა, რომ მოვისროლო ისე რომ თან ბრუნავდეს რაღაცნაირად, ხო, ბრუნვითი მოძრაობაც რომ ახასიათებდეს. მაშინ იბრუნებს აი ამ აი ამ ცენტრის გარშემო. ეს ბრუნვითი მოძრაობა ექნება, ეს ის არის ძალიან ამორდინული. ეს ბრუნვითი მოძრაობა ექნება ცენტრის გარშემო, მოკლედ. Упро заинтересовала шедербит упоро математиკური ნაკლება და ესეთი физикури аа тვისება რაც აქვს. მედიანების გადაკვეთის წერტილს არის ის, რომ მედიანების გადაკვეთის წერტილი თვითონ მედიანებსაც რაღაც შეფარდებით ყოფს. კერძოდ რაში შეფარდებით? აი ერთ-ერთს განვიხილავ, მაგალითად, აი ეს მედიანა რომ ავიღო, აი ეს 20-ის პრომედიანა, აი ეს ნაწილი თუ არის ა. მაშინ აი აქეთა ნაწილი იქნება 2ა. და ნებისმიერ შემთხვევაში მედიანაც იყოსა 2 ერთთან შეფარდებით. ან სხვაგვარად რომ თქვა, ეს ნაწილი იქნება მთელი მედიანის მესამედი. და ეს ნაწილი იქნება მთელი медиანის 2.3. და ახლა ვეცდები ამის დამთקיცებას თქვენთვის. რატომ ხდება ასე? როგორ გამოვიყენო ესეთ მეთოდს? sum განზომილებაში წარმოადგენ ამ ნებისმიერ რა მესამკუთხედს, sum განზომილებაში წარმოადგენ და ეგრევე დავამთკიცებ ეგრევე დავამთკიცებ ეგეთ მეთოდს გამოვიყენებ, რომ მართლაც медиანები თავი انتق გადაკვეთის წერტილში, შე მედიანების გადაკვეთის წერტილში მედიანები იყოფა ამ გავლში შევ პარდებით. ეს არის ჩვენი საკოორდინატო სივრცე და არა სიბრტყე. ავიღოთ ისე რომ თქვაც ეს იყოს მოდი აქ კონდეს x-ing, აი აქ კონდეს y, ეს იყოს y და ავიღოთ ნებისმიერი ნებისმიერი სამი წერტილი, ნუ ძალიან საोत्რადას არ დავაშორებ, მაგრამ აინცა ისე ნებისმიერ სამ წერტილს ავიღებ, თქვაც მოდი იყოს აი ეს აი ეს აი ეს. აი სადაც ისაა მომfromRGB ეს სამკუთხედი რომელიც მიიღება აი ამ წერტილების შეერთებით, ხო? ეს სამკუთხედი არ არის არც ტოლგვერდა, არც ტოლფერდა, ანუ აბსოლუტურად შემთხვევითად ვირჩევ ამ წერტილებს. არანაირი სპეციალური სამკუთხედი არ არის. იმიტომ რომ მინდა ვაჩვენო რომ ნებისმიერი სამკუთხედისთვის აი ესთვისება გააჩნიათ medianებს. ეხლა როგორ როგორ გავაკეთოთ ეს? ანუ როგორ როგორ დავამტკიცოთ ну daugoirdet imasrom samive certili avirtchie gherdzebze sarasot moখেরkhebuli aris zogjer rotsa ginda ragats figuristvis raime da amtkitso ertit magalganzomilebashi tu gani khila magitom aikhla im organzomilebiani figuris anu samkutkhdes gankhila samganzomilebashi ragats neret moখেরkhebulia da gamochndeba aikhla daugoirdet imasrom titheuli es certili anu samkutkhdes titheuli tsvero romeli gas gherdzdemdebareobs rats imas nishnas rom titheul tsveros sami dan 2 koordinati ekneva nuli magalitisvisa es <skrisa> ეს წერტილი რომ ავიღო, ამისი x კოორდინატი იქნება 0, ამისი y კოორდინატი იქნება 0 და z კოორდინატი თქვა რაღაც c. შემდეგ, ეს წერტილი რადგან x-ზეა, ამისი კოორდინატი იქნება a 0 და 0. ანუ y და z კოორდინატები არ აქვს, ანუ უბრალოდ ნულოვანი აქვს. ხოლო ამ წერტილის კოორდინატები იქნება x 0, y რაღაც b და z ისე და ისე 0. ესე იგი, ამ წერტილების კოორდინატებს დავწერეთ. მოდი, ესე ცოტა სწორად რა შევიღებ ამ წერტილებს, თორე არ ჩანს კარგად. асетс ძალიან არ ჩანს, მაგრამ არაუშს. კარგი, ახლა დაუკვირდით ესეთ რამეს. ამას არ დავამთკიცებ, ოღონდ, ანუ ამ ამ ნაწილს, მაგრამ ეგ შედარებით მარტივი შესამოწმებელია, რომ მართლაც ეგრე არის. აი ამ სამკუთხედის ცენტროიდი რომ ავიღო, და მოდი კიდევ სხვა ფერი ავიღებ, თქოე, სადღაც აი აქ აქვს ცენტროიდი, მაგალითად, ხო? ეს ცენტროიდი რომ ავიღო, ამ ცენტროიდის კოორდინატები, აი ამ, მეცადეთ ცოტა ესე ვიზა. აი ამ ცენტროიდის კოორდინატები იქნება თიშოული კოორდინატი იქნება დანარჩენი 3 წერტილის კოორდინატების საშუალო. ანუ x კოორდინატი ამისი იქნება ამ 3 წერტილის x კოორდინატების საშუალო, y იქნება y-ების საშუალო, z იქნება z-ების საშუალო. ახლა მაშინ მოდი ჩავწეროთ ამის კოორდინატები. აა ამის x კოორდინატია 0, ამისი a, ამისი 0. ესე იგი 0 + a + 0 = 3-ზე. ანუ ამ 3-ი, ხო? x კოორდინატების საშუალო გამოვიდა a/3. y კოორდინატების საშუალო ანალოგიურად გამოვა b m 3, იმიტომ რომ b + 0 + 0 = q 3-ზეა, ესე იგი b m 3 და z კოორდინატების საშუალო არის c m 3. ანუ a m 3, b m 3, c m 3 არის აი ამ ცენტროიდის x y და z კოორდინატები. კარგი ბატონო. ახლა მე მინდა ვაჩვენო, ესე იგი მე მინდა ვაჩვენო, რომ აი მაგალითად აი ქდანავრჩო აი ამ წერდონო დავუშვო მედიანა და მოდი დავუშვობ აი ასე. ეს ნაწილი იყოს მოდი სტაფიოსფერე. за гоофируетებ карगात. Эснации ипос стафилосфери, за кведа нацили игос, вот как, рави, lurji. Кведа нацили игос lurji. Ну, семдже ერთიან имедиана, убрал надзилеват давқави, რომ მარტიოდ ვისაუბროთ ამაზე. მე მინდა ვაჩვენო, რომ ყოველთვის небеის მიერ სამკუთხედი ხომა ვიღე. ყოველთვის ეს სტაფილოსფერი, нацили ორჯერ დიდი იქნება აი ამ lurj nazilze is stafilospheri monokwetil lurj monokwetse. ეგ თუ ვაჩვენე მაშინ ზუსტად გამოდის, რომ მედიანა, მედიანების გადაკვეთის წერტილში იყოსა ორი ერთთან შეფერდებით, ხო? და მეტი არც არაფერი არ მინდა. კარგი ბატონო, ეხლა მაშინ მოდი მოვიფიქროთ, როგორ შეიძლება მაგის ჩვენება. აdoctype-ს დავთვალოთ title-ის სიგრძე. ეხლა როგორ უნდა დავთვალოთ title-ის სიგრძე? საბედნიეროდ ძალიანაც მარტივად, იმიტომ რომ მოცემული მაქვს оригоме монакветის განსააზღვრელი წერტილების კოორდინატები. ну, просто сказать, ай s წერტილი არ მაქვს მოცემული, მაგრამ ახლავე, ახლავე v પોვი ამ წერტილის კოორდინატებსაც. რადგან s წერტილი არის ай ამ მონაკვეთზე, ай ამ მონაკვეთზე, ხო, რომელიც y ღერძემ ყოფი და x ღერძემ ყოფი წერტილებთან შეერთებული. მაშინ ამ წერტილის კოორდინატები იქნება ამ ორი წერტილის კოორდინატების საშუალო და შესაბამისად იქნება რა? იქნება 0-ის და 100-ის საშუალო, ანუ a/b და 0-ის საშუალო, ანუ бе 9.2 და 0-დან 0-ის საშუალო არის 0. Ну z კოორდინატი მართლაც თუ დავკურებით არ აქვს, იმიტომ რომ x y სიბრტყეზე არის პირდაპირ მოთავსებული ეს წერტილი. აი ახლა უკვე 3-ვე წერტილი მოსმებული მაქვს მე, ხო, 3-ვე წერტილის კოორდინატები ვიცი და შეიძლება დავთვალო სიგრძეები, რომლებიც განსაზღვრულია ამ წერტილებთ. ამიტომ მოდი დავიწყოთ აი ამ სტაფილოსფერის სიგრძის დათვლა. ამისთვის მჭირდება რა? ამისთვის მჭირდება რომ უბრალოდ ავდგე და მოდი სახელებს დავარქვი მამათ, თქვაც. ამის სიგრძე იყოს რაღაც, არ ვიცი, n. და ამის სიგრძე იყოს ეენი რომ რაც კანტოლების სახე მეცეს ა მ იქნება ფესვი ესეი კვადრატული ფესვი უბრალოდ კოორდინატების სხვაობების კვადრატების ჯამიდან ანუ ამ მაგელთა მ წერტილიდან დავიწყოთ ხო ამ წერტილის x კოორდინატია 0 და ამ წერტილის x კოორდინატი არის ა 3 ა მ 3-ის გამოკლებული 0 არის ა მ 3 მაგისი კვადრატი არის ა მ 3-ის კვადრატი ა მ 3-ის კვადრატი არის ა კვადრატ მეცხრე ამიტომ პირდაპირ რა იქნება ა კვადრატი მეცხრედი. ეს არის აი ეს არის, აი ეს წევრი არის ამ 2 წერტილის x კოორდინატების სხვაობების კვადრატი, ხო? x კოორდინატები ერთმანეთს გამოვაკელი და ავიყვანე კვადრატში და წერია აქ. კარგი. ეხლა მეორე წერტილი. კი არა და მეორე მეორე კოორდინატი. ა ამ წერტილის y კოორდინატია 0, ამ წერტილის y კოორდინატი არის b-3. b-3-ს გამოკლებული 0 არის ისო b-3. მაგის კვადრატი არის b კვადრატ მეცხრედი. C² მეცხრე. და ბოლოს ამას დამატებული მესამე კოორდინატების სხვაობების კვადრატი. ესე იგი, ეს არის C, ეს არის C მესამედი, C მესამედს - C არის -2 C მესამედი და -2 C მესამედი რომ კვადრატში ავიყვანო, იქნება 4C მეცხრე. ესე იგი, ეს არის 4C. ბოდიში, 4-ის კვადრატი მეცხრე. მაინც გაჩვენებთ რას გulisმო, ანუ C მესამედს - C კვადრატში არის -2c მესამედი კვადრატში, რაც არის უბრალოდ ეს. То რომ, арафერი უბრალოდ ეს არ ვიყანე კვადრატში მეტი, მეტი араფერი არ მომდოდა. Okay, ბატონო. ახლა მოდი განვიხილოთ ესე იგი, ამის სიგზე გავარკვიე რაც არის და ასე დავტოვებ. დიდად, ну, კარგი, გავომარტივებ ოდნავ. ეს არის იგივე, ეს არის იგივე რაც აм ერთი მეცხრე რომ გავიტანო ამ 3 წევრიდან დამრჩება 1 მეცხრე ჯერ აი ამათი ჯამი. 1 მეცხრედან ფესვი ამოდის და იქნება 1 მე3, ამიტომ ნიშნულში მე იქნება 3 და მრიცხველში ექნება a^2 დამატებული b^2 დამატებული 4c^2. აი ესე. ესე იგი გავარკვიე სტაფილოსფერის ანუ m-ის სიგრძე. ახლა გავარკვიოთ n-ი. აა n-ი რა არის? n n სიგრძე რა არის? n ტოლი იქნება ისევ კვადრატული ფესვი საუკეთო ხაზო. ახლა ნახოთ. ისევ დავიწყოთ წერტილების ხსოვნებით. ა მესამეი მაქვს აქ, ა ნახევარი მაქვს აქ, ხო? ახლა ა მესამედს გამოკლებული ა ნახევარი, ეს იგივე არის, აი ა მესამედი რომ მოდი ორივე რომ 6-sadად გადავაკეთო, ხო? ა მესამედი იქნება 2-ამე 6-ედი, ა ნახევარი იქნება 3-ამე 6-ედი. ესე იგი, ამათ სხვაობა არის -3/6. მაგრამ კვადრატში იქნება ა კვადრატ 20 16. ანუ ძალიან მარტივად შეიძლება გამოვაკლო ესენი ერთმანეთს და აიყვანოთ კვადრატში ნახოთ რომ ამას უდრის. შემდეგ ანალოგიურად b - 3b6-ის გამოკლებული b-ნახევარი არის იგივე რაც 2b6 - 3b6-ად. ანუ ეს არის -b6-ად. მაგრამ კვადრატში იქნება დადებითი b² 36. და m3 წევრი მოდის ახლა, ესე იგი cm3-ს ვაკლებ ნულს. cm3-ს რომ გამოვაკლებ ნულს მივიღებ cm3-ს. მაგისი კვადრატი არის c^2 მეცხრე და ამათთან ერთად რომ გავაერთნიშნველი ანუ c^2 მეცხრე იგივეა რაც 4c^2 36 და ეხლა მოდი ავდგეთ და ისა 36 გავიტანოთ ფრჩხილებს გარეთ ა მექნება 1 36 გამრავლებული ამათ ჯამზე mag 36-დან ფესვის ამოვა და ამიტომ ნიშნულში მექნება 6 და მრიცხველში მექნება იგივე ჯამი რაც ზემოთ აქვს a^2 + b^2 + 4c². და ახლა თუ დააკვირდებით, აი ეს სტაფილოსფერის ციკლზე არის რაღაცა და ეს ლურჯის ციკლზე არის მასზე ორჯერ ნაკლები. იმიტომ რომ რიცხველი ორვე ერთნაირი აქვს და ნიშნულში აქ არის 3, აქ არის 6. ანუ მე რომ სტაფილოსფერის ციკლზე გავყオーრზე მივიღებ ლურჯის ციკლს. და ესე კი დავამტკიცოთ რომ მართლაც აი ეს სტაფილოსფერი მონაკვეთის ციკლზე არის ყოველთვის ორჯერ ლურჯის ციკლზე. შესაბამისად медиანა ყოველთვის იყოს ფა ორი ერთ სან შეფარდებით მედიანების გადაკვეთის წერტილზე